ვადამ და საბანო მიყარჩენ. ქვენ შეფასებით, რამდენად არის ადეკვატური ეს მოთხოვნა? რამდენად არის ქვეყანა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის და ხომ არ შეიძლება იყოს რაღაც საკვლევი საფრთხები, ინაუგურაცია არის დათვალიერებული სუბიექტური დათვალიერებული და მათი აქცია სამთავროსთვის იგეგმება შეფასება მთელი ამ პროცესის. ამ ქვეყანაში ყველას აქვს გამოხატვის უფლება, სიტყვის თავისუფლება გვაქვს გარანტირებული, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს კონსტიტუციის კანონმდებლობის ჩარჩოებში ბუნებრივია, ხო? აქვთ ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფს გამოხატოს საკუთარი უფლება, მაგრამ არ უნდა დაარღვიოს კანონი. ის, რაც ჩვენ გვესმის ნაციონალური მოძრაობისგან, თუნდაც მისი ლიდერისგან, ორჯერ საქართველოს პრეზიდენტისა, ორჯერ საქართველოს მთავარსარდლისა, რომელიც ამბობს, რომ ინაუგურაციას არ დაუშვებს, განმეორდება 2003 წლის მოვლენები, ის რომ მან ასევე ადრე და შემდეგ გადააკეთა, მოუწოდა შეიარაღებულ ძალებს და პოლიციას, რომ არ დამორჩილებოდნენ ხელისუფლებას, ეს უკვე არის ანტიკონსტიტუციური განცხადებები, ხო? და შეიცავს გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის დანაშაულებას. ეს უნდა განიხილოს პროკურატურამ ცალკე განცხადებები და ესე იგი ის რომ ეს არჩევნები აღიარებულია ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ უკლებლივ და ლეგიტიმაციის საკითხი ეჭვის ქვეშ საერთოდ არ დგას, ხო? ეს აღიარეს თავად საერთაშორისო დამკვირვებლებმა, არაერთმა არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაცია, მათ შორის NDI, IRI, რომლებიც პირდაპირ ტექსტით მოუწოდებენ თუნდაც ოპოზიციას, რომ აღიარონ არჩევნების შედეგები ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ საერთოდ არ დგას და გააგრძელონ პოლიტიკური ბრძოლა 20-20 წლამდე. ეს არის არაერთ, თქვა თუნდაც IRI-ის განცხადებაში, მათ ასე თქვა ნაციონალური მოძრაობის, ასე თქვა მონათესავე ორგანიზაციაში განცხადებული. ის რომ ანალიტიკოსები თვეების განმავლობაში ვამბობდით არჩევნებამდე, რომ მოსალოდნელია გარკვეული რევოლუციური სცენარი, ეს არ ეფუძნებოდა მხოლოდ და მხოლოდ რაღაც, ესე ვთქვათ, მონაგონ ფანტაზიებს. ეს იყო ზუსტად ის ღია საჯარო გაცხადებები, რაც ჰქონდათ თავად სააკაშვილს, მის პარტიას, მისი პარტიის, ასე ვთქვათ, როგორც თავად აცხადებს, რუსული კულტურის ნაწილს შკლიაროს, ეს მან CNN-ში განაცხადა შარშა, ის რომ საქართველოში მოხდება ეგრე წოდებული დემოკრატიული რევოლუცია, ბჭყალებში მინდა ჩავსვა, ხო? ეს რა არის, სხვა თუ არა, ასე ვთქვათ, პროცესების აღრევა, არასტაბილურობის გამოწვევა, ხო? და აი ეს ჩანს მათ განცხადებებში, ეს არ არის, სხვა რაღაცა მოგონილი, ეს არის საჯარო განცხადებებში. მეორე ასევე არანაკლებ საინტერესო და მნიშვნელოვანია ამ დროისათვის ჩვენ გვაქვს მწირი ინფორმაცია, მაგრამ საკმაოდ საგანგაშოა და ამას სამართალდამცველები გამოიძიებენ და ბუნებრივია სასამართლოს თავის სიტყვას იტყვის. ეს არის გუშინ დაკავებული, ესე ვთქვათ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ იყო 6 თუ 7, ხო? დღეს უკვე დაზუსტდა, რომ ერთ-ერთი მათგანი გახლდათ თავად უკრაინის პრეზიდენტის მრჩევლის განცხადებით, ერთ-ერთი მათგანი გახლდათ რადას დეპუტატის წევრი, რომელიც მიიმალა შემთხვევის ადგილიდან. თუ შეკითხვა ისმის, თუ როგორც ახლობლები ამობენ, დაკავებულთა მათ ჩაუდეს იარაღი, ჭალებში ჩაუდეს და საფეთქებელი და საბრძოლო ნივთები, რატო გარბის მაშინ სასტუმროდან, ხო? შეკითხვა არის. ეს არ თქვა ქართულმა მხარემ, ეს იყო უკრაინულმა მხარემ, დღეს გავიგეთ ეს ყველაფერი. ანუ ეს ყველაფერი იმაზე ეჭვებს ბადებს, ვერანაირად ვერ ვიტყვირო, ეს დადასტურებულია, ეჭვებს ბადებს, რომ ესე იგი რაღაცა მზადდებოდა, ასე ვთქვათ, გარკვეული არეულობა. რა შეიძლება თქვენ შეკითხვას, ინაუგურაცია. ინაუგურაცია საქართველოს პრეზიდენტის ჩატარდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სამთავრობო ლოკაციაზე, ადგილმდებარეობაზე იყო ეს პარლამენტი, იყო ეს ავლაბრის სასახლე, შეიძლება რომ გამოყენებული იქნეს და ვურჩევდი ხელისუფლებას, რომ არანაირად არ დაძაბონ სიტუაცია, არანაირ, ესე ვთქვათ, არ შეიყვანონ ტურბულენტურ ზონაში, მშვიდობიანად წყნარად, მაგრამ ამავე დროს კანონი აღასრულონ. აქვე მინდა იმ ჩემ წინა განცხადებასთან დაკავშირებდა, რაც შეეხება ამ რევოლუციურ სცენარებს, ისიც გავიხსენო, რას ამბობდა ოქტომბერში ბატონი გიორგი გახარიაში, რანგა საქმეთა მინისტრი, რომელიც ზუსტად ამბობდა, რომ ზუსტად დეტალურად ვიცით, ვინ რას აკეთებს, ვინ რას აპირებს, ხო? სამწუხაროდ უკვე ნაწილობრივ ხედავთ ამ, ასე ვთქვათ, ნიშნებს, რომ ეს მისი პროგნოზები ხდება. ეხა რა სიტყვიან ის დაკავებული უკრაინის მოქალაქეები?
რომლებიც ცხადი აქ ტურისტებად არიყვნენ ჩამოსული საბრძოლო ზონიდან, სადაც მიმდინარე ბრძოლა რუსეთის, თქვა, ოკუპაციასთან, ისინი აქ საბრძოლოდ, უფრო სწორედ ტურისტად და დასათვალიერებლად და მითუმეტეს მიტინგზე დასასწრებად, ცოტა ესეთი წარეღიმილის მომგვრელია. ეს ერთი და ასევე მინდა ინაუგურაციასთან დაკავშირებით გითხრათ, რომ იმედი მაქვს არჩეული პრეზიდენტი, უკვე საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი შეთანხმდებიან, დღეს არის შეხვედრა, სად გააკეთონ, როგორ გააკეთონ და აქ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ლეგიტიმაციის საკითხი არ დგას და არ შეიძლება ასეთი უპასუხისგებლო, უკანონო და განცხადებების გაკეთება, რაც მოვისმინეთ გუშინ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე, ეს საშიშია, დამაზიანებელია ქვეყნის დემოკრატიული პროცესებისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის, მაშინ როდესაც კი ბატონო ვაღიარებთ ჩვენ, როგორც სამოქალაქო საზოგადოება პირველ რიგში მიუთითებთ ხელისუფლებას და უკვე ჩაერთო საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ ხარვეზები არის საკანონმდებლო საარჩევნო პროცესებში, ეს საჭიროებს გამოსწორებას, არის ზატყოფნა, რომ გამოსწორდეს ისევე, როგორც წინა დაპირებები, რაც მოვისმინეთ პირველი ტურის შემდეგ და პირველ ტურამდე, რომ ბევრი ცვლილებებია მოსახდენი სახელისუფლებო გუნდში და პარტიაში თუ ხელისუფლებაში და ველოდებით ამ ხარვეზების დროულ და ორ, ასე ვთქვათ, აღმოფხვას და წინსვლას, წინსვლას. მთავარი არის სტაბილურობა ჩვენთვის ახლა, დიახ. ეს სტატების ნაწილი მოკლედ მიიჩნევს იმას, რომ ამ პირობებში ქართულ ოცნებას შესაძლოა აწყობდეს კიდევ სხვადასხვა საპარლამენტო არჩევნები, იქიდან გამომდინარე, რომ ორ წელში თუ ინერტულად გააგრძელებს, ასე ვთქვათ, მუშაობას, უფრო ვერ მოახერხებს ამორჩევლის მობილიზებას, ვიდრე ახლა, როცა რაღაცნაირად ანუ ხალხი დაარწმუნა ისევ თავის თავში. ქართულ გონიათ, ანუ როგორ უნდა გააგრძელოს მუშაობა იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ სალომე ზურაბიშვილი 60%-ში არიან ეს ადამიანები, საქართველოს ოცნებას მისცეს მან, არამედ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ გააკეთეს არჩევანი და ირან შეტანს. ქალაქი საერთოდ წამგო მართლმადიდებლობა. ორი ქალაქი. კი ბატონო, საქმე ეხება იმას, რომ 2020-ში, 2020 წელს დაგეგმილია საპარლამენტო არჩევნები და ეს დიდი ალბათობით შედგება. ვადამდელ არჩევნებზე საუბარი აწყობს იმ პარტიას, რომელსაც ახლა აქვს, ასე ვთქვათ, ის მომენტი, როდესაც ის, ასე ვთქვათ, ამ გაბრაზებული, იმედგაცრუებული ამომრჩევლის, ასე ვთქვათ, სურვილებით და ემოციებით და იმპულსებით სარგებლობს და ზუსტად ახლა, როგორც პოლიტიკურ ნებისმიერ მოთამაშეს, ახლა აწყობს ამის ახლა დანიშნა. ეს სხვა საკითხია. სხვა საკითხია, იურისტები მა უნდა განმარტონ წესით, რომ ახალი პრეზიდენტის, მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ შედის ახალი საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელთაც, ასე ვთქვათ, ორი ლეგიტიმაციის პარლამენტის გარეშე შეუძლებელია მომდევნო საკონსტიტუციო ცვლილებების მოხდენა, ხო? ეს ფიზიკურად შეუძლებელია, მაგრამ ის, რომ ხელისუფლება ამბობს და ამბობდა, რომ ჩვენ მზად ვართ საერთაშორისო ფორმატით, ასე ვთქვათ, არასამთავრობო სექტორის მონაწილეობით დავჯდეთ, ვისაუბროთ ამ ხარვეზების გამოსწორებაზე, რომელიც საკანონმდებლო დონეზე ითვალისწინებს და არასაკონსტიტუციოზე, კი ბატონო, დავჯდეთ, ვისაუბროთ. რაც შეეხება ვადამდელი არჩევნების ალბათობას, მე ჯერჯერობით ამას ვერ ვხედავ. მე უფრო მოველი, არამხოლოდ მე, არამედ მოქალაქეების დიდი ნაწილი, რომელმაც მანდატი მისცა, ვთქვათ, ოცნებას, თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ არამხოლოდ სალომე ზურაბიშვილს, არამედ ოცნებას, მაგრამ ეს მანდატი 60% არის დათქმებით იმის გამო, ჩემი ვარაუდით, რომ არის პირობები, რომ გამოსწორდებიან, ასე რომ ვთქვათ, რბილად, ანუ არის დათქმა, არის დანაპირები, რომ მოხდება ძირეული ცვლილებები. რამდენად იქნება ეს ძირეული ცვლილებები სწორად და დროულად და საფუძვლიანად განხორციელებული, დამოკიდებულია თავად ქართულ ოცნებაზე. თუ ის სწორად, დროულად გააკეთებს, ეს ახალი არ არის, ხო? ეს იქნება სამართლიანობის აღდგენა უწინარესად, რომელიც 6 წელია, ასე ვთქვათ, მას მოსდევს, რომ საფუძვლიანად ვერ მოახერხა. ეს იქნება სოციალურ-ეკონომიკური პირობების გამომჯობესება, ზუსტად თავრობაზე და მართველ გუნზე არის დამოკიდებული. თუ ისინი დროულად შეძლებენ ამას და გააგრძელებენ საზოგადოებას